Კვირას 18 ივნის ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღევლინა. Საზეიმო წირვა სამების საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახურმა არქიმანდრიტმა იოანემ ჭედლიშვილმა აღასრულა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სასულიერო პირმა მრევლი დალოცა და ქადაგებით მიმართა. Არქიმანდრიტმა იოანემ ჭედლიშვილმა დღევანდელ ქადაგებაში ქრისტიანული ცხოვრების მნიშვნელობაზე ისაუბრა. Დღესვე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ზავრადაშვილების გვარი დაილოცა. Სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, შეგეწიოთ. დღევანდელ დღეს ყველა იმ წმინდანის ლოცვა, ვინც მოიხსენეთ და ვის ხსენებასაც დღეს ეკლესია აღასრულებს. Საკურნებელად სულისა და ხორცისა იყოს წმინდა ზიარება თითოეულ თქვენ თაგანისთვის, ვინც დღეს აქ მობრძანდით და ეზიარეთ. დღევანდელ დღეს მსახურებისას მოვისმინეთ სახარება, რომელიც ეხებოდა მოციქულების მოწოდებას. ვიცით, რომ გალილეის სანაპიროზე მაცხოვარმა მოუწოდა მოციქულებს და ასე წერია, რომ მყისიერად შეუდგნენ მათ. უფალმა მათ უთხრა, რომ ადამიანთა მებადურებად აქცევდა და ესენი მოციქულები მყისიერად შეუდგნენ მასო და ნახვებოდნენ უფალს იმ მისადგომებთან და ხედავდნენ უფალი რამხელა სასწაულებს აღასრულებდა. ასევე დღეს სამოციქულო, რომელთა მიმართ ეპისტოლედან იყო წაკითხული, სადაც რჯულის შესახებ არის იქ თქმა და ვიცით, რომ ეს მოციქულები, ვინც უფალმა გამოარჩია, სწორედ მათზე დაფუძნდა ეკლესია, როგორც აი პეტრე მოციქულს რომ მიმართავს, რომ შენ ხარ კლდე და ამ კლდესაზე და დავაფუძნებ ეკლესიას, რომელსაც ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან. Და ასევე ყველა მოციქულზე შეიძლება ითქვას, ასე დაფუძნდა ეკლესია მათ ქადაგებაზე. ისინი გახდნენ რჯულის მოძღვარნი და მათი სწავლებებით ვართ დღეს. შემდგომ ვიცით უკვე წმინდა მამები, მსოფლიო კრებები, მაგრამ მათით დაიწყო ეს ყველაფერი და სწორედ ისინი არიან პირველი რჯულის მოძღვრები. და ასე რომ ადამიანს, რომელსაც მორწმუნედ მიაჩნია თავი და ქრისტიანად, თავისთავად აი ამ რჯულს უნდა ექვემდებარებოდეს. მარტო ის ადამიანები კი არ არიან ღვთის წინაშე, ის ადამიანები კი არ არიან მართალნი, ვინც რჯულს იცნობენ, არამედ რჯულის აღმასრულებელნი განმართლდებიანო, ასე გვარიგებს წმინდა წერილი. ადამიანი მხოლოდ რწმენით კი არა, რწმენასთან ერთად შეზავებული საქმით მართლდება. ვიცით ჩვენ აბრაამის მაგალითი. აბრაამი ღრმადმორწმუნე ადამიანი იყო, მაგრამ უფალმა უთხრა, რომ მას საკუთარი ძე შეეწირა მისთვის და აბრაამი არც დაფიქრებულა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იყო განცდა და ტკივილი მისი, მაგრამ მთის წინაშე ის არც კი დაფიქრებულა. აიყვანა სამსხვერპლოზე საკუთარი ძე ისააკი და ვიცით, რომ მახვილიც კი მოიღერა, რომ დაეკლა, შეეწირა მსხვერპლად უფლისათვის საკუთარი ძე. მაგრამ ვიცით, რომ იქვე გამოჩნდა საკლავი და უთხრა, რომ ის დაეკლა და ამით ღმერთმა მისი სარწმუნოება, მისი რწმენა შეიწირა და აქედან ჩანს, რომ აბრაამი სწორედ მხოლოდ რწმენით კი არა, საქმით გამართდა. საქმით განმართლდებით ჩვენ. უამრავ ადამიანს დღეს რომ კითხო, წამს თუ არა ღმერთის, აბსოლუტური უმეტესობა იტყვის, რომ კი, წამს ღმერთის. მაგრამ ვიცით ეპისტოლეებიდან ასეც, რომ როდესაც მოციქული წერს ასეც იტყვის, რომ შენ წამს, რომ ღმერთი ერთია, კეთილი და პატიოსანი. ეშმაკებსაც სწამთ და ძრწიან ღვთის წინაშე. თუ კი საქმით არ აღასრულებ შენ სარწმუნოებას, რწმენა მკვდარია. ასევე ეპისტოლეში ვკითხულობთ ასეთ სიტყვებს:
ან იქნებ უგულებას ყო მისი სიკეთეს მობიერებასა სულგზელობის სიუხებს და შენ ვერ შეგიგნია რომ მთის სიკეთეს სინანულისაკე მიყავხარ. ანუ თუ კი ჩვენ ღმერთი გვიყვარს და თუ კი ჩვენ მთის სახიერებისა გვჯერა რომ ღმერთი სიყვარულია ღმერთის სიკეთია აი ამ ყველაფერმა ჩვენმა რწმენამ ყველაზე მთავართან სინანულთან უნდა მიგვიყვანოს. სხვა შემთხვევაში, როგორც აღნიშნეთ, ჩვენი სარწმუნოება მკვდარია. შენ კი სიკეთითა და უსინათლო გულით თვითონვე იუნჯებ რისხვას ღვთის რისხვისა და მისი მართალის სამსჯავროს გამოცხადების დღისათვის. ანუ ჩვენ თუ მხოლოდ იმით შემოვიფარგლებით, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ წამს ღმერთის, ღვთის რისხვა არ აღწდება. პეტრე პავლობის დღესასწაულისთვის ემზადება ეკლესია და მარხვა ვიც. და ძალიან ბევრი ადამიანი არც კი ფიქრობს, რომ დაიცვას მარხვა. ვიცით, რომ თავად უფალიც მარხულობდა, ვიცით ილია წინასწარმეტყველის მარხვა, მოსეს წინასწარმეტყველის მარხვა, ვიცით, რომ ჯერ კიდევ მარხვა უფალმა ადამიანებს 60-ში განუწეს. და დღევანდელი ადამიანი ფიქრობს, რომ ის ქრისტიანია, ბევრზე კარგი ქრისტიანია და თითქოს რაღაცა ძალიან დიდი ცოდვებიც არ აქვს და მას არ ჭირდება მარხვა, მას არ ჭირდება ლოცვა, მას არ ჭირდება კვირას წმინდა ზიარება, კვირის წირვაზე მისვლა, დასწრება, არ ჭირდება აღსარება და თან თვლის ადამიანს, რომ ის ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტიანია, რაც საკუთარი თავის მოტყუება, ღმერთს ვერავინ ვერ მოვატყუებთ, ხომ იცით? და ასე რომ თითოეულ ადამიანს მიმართავ ჩვენი ეკლესიის შვილებს, ვისაც დღემდე თუნდაც არ დაუწყია მარხვა და თავი ქრისტიანი გონია, დიდყურში ცხოვრობს, თუ კი არ დაემორჩილება რჯულს, თუ კი არ დაემორჩილება საეკლესიო წესგანგებას, რაც არის საეკლესიო საიდუმლოებებში მონაწილეობა, რაც არის აღსარების საიდუმლო, სინანულის საიდუმლო, ზიარების საიდუმლო, თუ კი ამ ყველაფერში არ არის ადამიანი მონაწილე, თავს იტყუებს, რომ ის ქრისტიანი და ის მორწმუნეა. ჩვენ ვიცი ჩვენი წინაპრების გამოთქმა, როდესაც სხვადასხვა რელიგიის ადამიანები შემოესეოდნენ ქვეყანას, ვეძახდით მათ ურჯულოებს. და დღევანდელ დღესაც არაფრით არ განსხვავდება იმ ურჯულოსგან ადამიანი, რომელსაც გონია, რომ ქრისტიანია და რაზეც საუბრობთ, იმას არ აკეთებს. ღმერთმა შეგვინდოს ყველას ჩვენი უმეცრება, ჩვენი არაქრისტიანული ცხოვრება, ღმერთმა შეგვინდოს უმარხველობა, უზიარებლობა, მაგრამ დღევანდელი დღიდან უფრო მეტად შევეცადოთ, რომ უკეთესი ქრისტიანები გავხდეთ. ეს თითოეულ იმ ადამიანს ჭირდება, ვისაც სულის გადარჩენა უნდა. სულის გადარჩენის სხვა გზა გარდა ეკლესიისა, გარდა აღსარებისა, გარდა ზიარებისა არ არსებობს. ერთ-ერთი მამა ბრძანებს: მანახეთ, მითხარით, ვინ გადარჩა ნოეს კიდობრის გარეთ და მე დავიჯერე, რომ ამ ეკლესიის გარეთ გადარჩენა შესაძლებელია. არავინ არ გადარჩენილა ნოეს კიდობრის გარეთ და სამწუხაროდ ვერც ერთი ადამიანი ვერ გადარჩება წმინდა ეკლესიის წიაღის გარეთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ, ღმერთმა მოგცეს სინანული და შესაძლებლობა, რომ სწორად ვიცხოვროთ. სული წმინდის მადლით ღმერთმა დალოცოს თქვენ თითოეული ოჯახები, თქვენი შვილები და მშობლებს, პაპებს, ბებიებს მოგიწოდებთ ასევე, რომ თქვენი შვილიშვილები შირად ატაროთ ეკლესიაში, კვირის წირვას დაასწროთ, ასწავლოთ მოძღვართან ურთიერთობა, ასწავლოთ აღსარების საიდუმლოსთან მონაწილეობა, ასწავლოთ ზიარების საიდუმლოში მონაწილეობა და სწორედ ასეთი საქართველოს, სწორედ ასეთი ივერია გაბწყინდება, თუ კი ვიქნებით მორწმუნენი. თუ კი ღმერთს განუდგებით ჩვენი ურწმუნოებით, წმინდა წერილში ძალიან ბევრი და ბევრგან არის ნათქვამი, თუ რა ემართება ღვთისგან განდგომილ
ერთს. Mertma დაგვიცვას და დაგვიფაროს ამისგან, ღმერთმა დალოცოს ჩვენი ქვეყანა, მერთმა გააძლიეროს ჩვენი უწმინესი და უნეტარესი ლუდეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. Ამინ. Დღეს ჩვენი უწმინესის და უნეტარესის ლოცვა კურთხევით ილოცებიან ზავრადაშვილების გვარი. Mertma დაგლოცოთ, mertma გაგახარეთ. Ჩვენთან არის ღმერთი.